სახელი და გვარი მითხარი? ჩემი? გესალმებით პირველ რიგში, რიგში. რამე აბა რა გითხრა, ძალიან ლამაზი გოგონები ხარ ძალიან. აი მე განაონტაჟეთ რა. ვიცი. აი მე განაონტაჟეთ რა. ვიცი. და შევედით იქ შიგნით და აჭამდნენ საჭმელს. აი ეხლა სარეცხია თუ რაღაც არის, ეზოში ყვდი. მოგესალმებით. თავიდან ეს იქით არის, მაგრამ შეიძლება იქითკენ გასვლა, აი მეორე ქუჩაში რა. მაგათ ჰქონდათ გარეთ საერთო საპირფარეშოები და მე როგორც ვიცი ინფორმაციით ის საპირფარეშო სოკარმა აუშენა და მაგით იმას შვებიან, რა ქვია. სარგებლობენ. დაშალე იქ ეხლა. და გამაგიჟებ თქვენ. აუ ვერ იმექრე რა. ვერ ამოგვივა. არა, არ მინდა, არ მინდა. მოსახლეობამ მოგვთხოვა გთხოვა უფრო სწორად ტრასაზე, აი საერთაშორისო მნიშვნელობის ტრასა რო არის სასომხეთისკენ რომ მიდის, სასვენ მაშინების დაყენება იქ, სასვენ მიშნების დაყენება იქ, სასვენ მიშნების დაყენება იქ. ნუ მაცინება ახლა. ჩვენი ადგილი. ეხლა ვართ ჩვენ არენდაში და ვიღებთ მამაჩემის არენდას. მამაჩემის არენდას. წა დამანებე ქალო. ყველაფერი დამავიწყდა. აქ მივიდე! აქ მივიდე! შალი გაასწოროს. ლამაზი რო გამოჩნდეს. შეიძლება მერე ქმარმა უყუროს. სადამდე მივიდე, სად გავჩერდ? ახლა პატარა გველი. ვაიმე ლელა მატყუებ ხო? აგდებენ რაღაცა ბოთლები და თუ და დალშე რა ეხლა. ჩემი სახელი მესიკა მქვია. მესიკი, მესი და რა რაზница რა ჩემი სახელი. სიტყვა ტრანსფერი და არა ტრანსფორმატორი დაიმახსოვრე. არა, არ არის პრობლემი, სოსო. ეხლა პატარა ინტერვიუზე ვარ და მე არ გეტყვი. მე შინიან. მე გამჯაშვილი ოფელია ვარ. გოდერძი ჯავახაშვილი. გოდერძი, მე ვარ გოდერძი ჯავახაშვილი. Endi ağzınızda sözünüzden ყრილაშერსინს hamınız burada. ყრილაშერსინს hamınız burada. ყრილაშერსინს hamınız burada. როგორია ბექა დღევანდელი საღამო? ვიცი, ხო, კაი, მე ნუ გამასწავლა. სიმშვიდე მინდა. მთავარია ჯანმრთელობა გქონდეთ და მე როგორც მარტ მიდი. არ გაიძე. არ გაიცინო. არ გაიცინო. ნანა, გამიყი. მარიამ იცის და მეცინება. უკვე ცივა. აა, მიდი მარიამ, გადახვდი. გუსლი მომწყდები. ლელა გუსლი მომწყდები. მიდი. ნანა მოდი მომეღე. იშკუპე და პირდაპირ ორი მეხი დახტები. მანქანამ გაიაროს. მოლოდეც შენ აღარ ხუმრობ. აუ, რა ქვია იმას რა ქვია? Yük maşını sürerek tez bu yolları biz gider ona göre biz çok minnettar olarak ki eğer bu yollar biraz. მოდი ერთი და всё. ერთი კარგად გავაკეთებ ეს და всё. როგორც 9 წლის განმავლობაში, დღესაც ნაციონალური ნუ ეხა ესე რომ ვიყო, რომ ნორმალურია, ნორმალურია. სადღეისოდ კი სადახლოში მცხოვრები მიწას ეხა თუ შემეშალა არ მიყვირო, თორე მერე ბოლოს ვეღარ ჩავწ. ჭამთ მე და დურსუ გამწარებულები. მოდი დურსუ რა. გაგვიმარჯოს. მე გამოელაპარაკე და მოვიწყე. ხაჭაპური არ არის, კაკო, კარტოფილიანია. კარტოფილიანი და ისეთი სუნებია აქ, რომ ტალახის უნდა მავიწყდა. ვის მიმართეთ? მივმართეთ ინფო 9-ს. კარნიზაციებიც გვინდა ახლა, რომ სუფთავე გვინდა რიადში. საკმაოდ ნაყოფიერი შეხვედრა იყო, მივიღე ძალიან დიდი ინფორმაცია და მივიღე და პერიოდში მოხდა. რა კურიოზები? რა გინდათ ჩემგან, რას მერჩი, აღარ ჩაგ აღარ. გვაქვს აგრეთვე პაუ გუზიმაძის. გვაქვს სულ ერთ მოგესალმებით რაღაცას. მაწუხებს რომელია გოგო? შვილები მეცდება, შვილები, რას ქვია მაწუხებს? დღეს მარნეულის რაიონის მუნიციპალიტეტის 75 წელს გადავ. აი ვაჟკაცი იყოს, რომ მე რომ იმუშავებ, იმზე იმუშავებს რომელიმე. ვერ იმუშავებ, იმიტომ. Hər ayın axırında gəlib pulunu götürür gedir. Pulunu götürür gedir. Pulunu götürür gedir. Ayrı bir şey yoxdur. Bütün hər bir şey. Daha nə deyim ki? Artıq görün, bax, qar da yağır. პაპიროს მე არ მომიწევ, პაპიროს მე არ მომიწევ, არც მოწევ არასდროს. ხო, გვაქვს აგრეთვე ლეპტოპებზე. სახელი არუსიაკი. სახელი არუსიაკი. გვარი გურგენიან. Большое спасибо. ჩოხ საღოლ. მერე ცომხურატა ცოტა ასე არ ვიცი. ფქვილი, შაქარი და ნაირ-ნაირი სახეობის ისინი დავიბენე უკვე. მზეზე მუშაობ, ხო და გიყურებ და მე საიდან ვიცნობ გადავირიგე. როგორ ხარ? ესე არა გუშავს რა. უკვე შუადღის პირველი საათია და სოფელ საიმერლოს ამბულატორიაში სამედიცინო. ხო არ გადავაბავთ. უკვე შუადღის პირველი საათია და სოფელ საიმერლოს სამედიცინო. ამაში ეს ბრალი არის დირექციის, ვინც ეს გააკეთა. კანალიზაცია ვინც გააკეთა და სააკაშვილს და იმას რა ბრალია. ნადე მე ევლიათარ მენ ლაშიკა. უი, იმ ბავშვების ქუდი სად წავიდრე ლიკუნა? სო, გაჩუმდით და ნუ ვისმენთ კაცო, ნერვებს მომიშლით. და კონცერტ პროგრამა ბაშთაჯაკ. არ უნდა გადახვიდე ნაძვის ხეზე? ჩემი წიგნები წრის დავაზებინე სიტყვები. წად გასაშენ ნერვებს მომიშლი ხარ. სწორედ ამ ტერიტორიაზე, სწორედ ამ ადგილზე. გესმის ჩემი ხმა? სწორედ ამ ადგილზე დამონტაჟდება საკონცერტო სცენა. მიშველა! მოკვდები ლელა! ძალიან მეშინია. სწორედ ამ ადგილზე განთავსდება საახალწლო საკონცერტო სცენაც. ძვირფასად ტელემაყურებლებო. ძვირფასები ვართ კი. ნაძვის ხე არ გადააგდო. ეკა ცეკვავს კამერის უკან და იმიტომ მეცინება, თორე ნიჭიერი ვარ.